Ისი რუსთაველის რვა ქართული კანონმდებლობის საშემოდგომო სესიას პარლამენტის ისტორიულ შენობაში ბიუროს ხდომით გახსნიან განახლებულ დარბაზში. Ძველი შენობის ახალი ინტერიერი დავით უსუფაშვილმა ჟურნალისტებს დაათვალიერებინა. Შემი კოლეგა მიშა ფეიქრიშვილიც იყო ამ მინი ექსკურსიის მონაწილე. Mișa, vidre, კანონმდებლობის დღის წესს რიგზე ისაუბრებ, მოგვიღები, როგორია პარლამენტის განახლებული შენობა. Თავდაპირველად გეტყვი თორნიკე, როგორც ჩვენ უწოდე მინი ექსკურსია, თუკეთ დაახლოებით საათნახევარია რაც გრძელდება, ის ამ წუთებშიც მიმდინარეობს, პარლამენტის თავმჯდომარე ჟურნალისტებს ათვალიერებინებს იმ ჩატარებული და აწვდის ინფორმაციას იმ ჩატარებული სამუშაოების შესახებ, რომელიც ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში თბილისში არსებულ შენობაში ჩატარდა. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით გავრცელებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ პარლამენტი მთლიანად თბილისში გადმოდის, არ შეესაბამება სინამდვილეს, იქიდან გამომდინარე, რომ მთავარი მოტივაცია ამ მიღებული გადაწყვეტილებას ლებს არის ის, რომ გააძლიეროს პარლამენტმა საკომიტეტო საქმიანობები. Აქ შეიძლება ითქვას, რომ ძირითადი სამუშაოები უკვე დასრულებულია, მთლიანად არის ასე ვთქვათ შეკეთებული პარლამენტის ხდომათა დარბაზი, რომელთან დაკავშირებითაც უკვე თვეებია სერიოზული პრობლემები არსებობდა. იქიდან გამომდინარე, რომ როგორც დავით უსუფაშვილმა დღეს ჟურნალისტებთან აღნიშნა, მიზანმი მართულად იქნა გარკვეული ოთახების სპეციალური დაზიანება. პარლამენტის თავმჯდომარე იმედი აქვს, რომ მას შემდეგ, რაც პარლამენტი ნაწილობრივ თბილისში გადმოვა, დეპუტატების შრომის უნარიანობა კიდევ უფრო გაიზრდება. Დებული ჯორები იმის შესახებ, რომ პარლამენტმა მიატოვა ქუთაისი და გადმოვიდა თბილისში, არის არასწორი. ჯორია. ჩვენ არავინ და არაფერი არ მიგვიტოვებია. Უბრალოდ თბილისშიც გვექნება ხოლმე ცალკეული სამუშაო ღონისძიებები. პარლამენტი იყო და რჩება ქუთაისში, ხდომები ჩატარდება ქუთაისში, კომიტეტის ხდომები ჩატარდება ხოლმე ქუთაისში, მაგრამ ჩატარდება ხოლმე თბილისშიც. დავით უსუფაშვილი იმედოვნებს, რომ უახლოეს მომავალში მოხერხდება საკონსტიტუციო ცვლილების მიღება, რის შემდეგაც უკვე პარლამენტ შეეძლება კონკრეტული გადაწყვეტილებები თბილისში არსებულ შენობაში მიიღოს. რაც შეეხება საპარლამენტო უმცირესობას, უმცირესობის წარმომადგენლებმა დღეს აღნიშნეს, რომ მათთვის გაურკვეველია გადაწყვეტილება, რომ ნაწილობრივ თბილისში, ნაწილობრივ ქუთაისში ფუნქციონირებს პარლამენტმა და ისინი ფიქრობენ იმის შესახებ, რომ შეიძლება საერთოდ თბილისში შენობაში არ შემოვიდნენ. უმრავლესობას ნაციონალური მოძრაობის აღნიშნული განცხადება ის თავმჯდომარე მისიც კი არ გააკეთა, რომ რაიმე ოფიციალური გადაწყვეტილება მიიღო, რომ რაიმე დოკუმენტი არსებობდეს, რომელიც ამბობს, რომ საკომიტეტო მოსმენები ჩატარდება თბილისში და ამით უნდათ, რომ გვერდია უარონ საკონსტიტუციო რეგულაციებს. მე პირადად ვფიქრობ, რომ არ უნდა მივიღოთ მონაწილეობა თბილისში საკომიტეტო მოსმენებში და ჩვენ უნდა მოვითხოვოთ ცალსახად საკომიტეტო მოსმენების ქუთაისში დაბრუნება. პარლამენტს სჭირდება გარკვეული პერიოდი თბილისში ყოფნა შეხვედრებისათვის, კომიტეტის ხდომებისათვის, რათა ქუთაისის ხდომები უფრო სწრაფად და შინაარსიანად და ხარისხიანად ტარდებოდეს. გამოცხადება, ობსტრუქციის მოწყობა, ეს ნაციონალური მოძრაობის პროფესიად იქცა და აქედან გამომდინარე მე არაფერი არ მიყვეს. პარლამენტის საშემოდგომო სესიას ბიუროს ხდომით ხვალ გახსნის. აქ თბილისში არსებულ შენობაში 3 საათზე ბიუროს ძველ ოთახში გაიმართება ხდომა. შესაბამისად ხვალვე გახდება ცნობილი, თუ როდის ჩატარდება პირველი სესია. მადლობა მიშა. მიშა ფეიქრიშვილმა დაათვალიერა ძველი პარლამენტის განახლებული ხდომათა დარბაზი.